შესრულებული მუშაობის დასაცვლელად შეგვიძლია გამოვიყენოთ გამოსახულება W ტოლია FT კოსინუს თეტასი, სადაც W არის ენერგიის რაოდენობა, რომელიც გადაცემაც მოხდა და თუ მაგალითად ეს რაოდენობა არის, თქვათ, დადებითი 200 ჯოული, ეს ნიშნავს, რომ შესრულდა დადებითი მუშაობა, ძალამ შეასრულა დადებითი მუშაობა, ანუ რაღაცას გადასცა ენერგია. თუ მე ვიცი გადაცემული ენერგია რაღაც სხეულისთვის, გადაცემული ენერგიის რაოდენობა რაღაც სხეულისთვის, მაშინ მე გავარკვევ რა მუშაობა შესრულდა ამ სხეულზე, იმიტომ რომ ეს ორი რამ არის ერთი და იგივე. მაგალითისთვის, რომ გამიხილოთ 50 კილოგრამიანი სკეიტბორდერი, რომელიც თავიდან გაჩერებულია და შემდეგ ვიღაცა მუბიძგა და 10 მეტრწამი სიჩქარე მიიღო ამ სკეიტბორდერმა. მაშინ რა მუშაობა შესრულდა? მოდი ვნახოთ. კინეტიკური ენერგია მიენიჭა ამ სკეიტბორდერს და ეს კინეტიკური ენერგია არის 2500 ჯოული, ესე იგი, მასზე შესრულდა 2500 ჯოული მუშაობა, დადებითი 2500 ჯოული მუშაობა, იმიტომ რომ მას მიენიჭა ენერგია. შესაბამისად, თუ დადებით მუშაობას ასრულებს ძალა, მაშინ ის გადასცემს ენერგიას. თუ ენერგიას არ თმევს ძალა, მაშინ ის ასრულებს უარყოფით მუშაობას. მოდი განვიხილოთ სხვა შემთხვევა. თქვათ, მიდის ეს სკეიტბორდერი 10 მეტრწამის სიჩქარით და შემდეგ წინ დახვდა მას აგურის კედელი და ამ კედელმა გააჩერა. ამ შემთხვევაში რა მოხდა? მას თავიდან ჰქონდა ენერგია და შემდეგ ეს ენერგია წაერთვა. მაშინ მე შემიძლია დავთვალო მასზე რა მუშაობა შესრულდა, ისევ მისი ენერგიის გამოყენებით. უბრალოდ ვიტყვი, რომ ახო ამას ჰქონდა თავიდან რაღაც ენერგია, რომელიც შემდეგ წაართვა აგურის კედელმა და აგურის კედელს გადაეცა ეს ენერგია. ეს ენერგია იყო 2500 ჯოული და ახლა მისი ენერგია ნულია, იმიტომ რომ გაჩერებულია ეს სკეიტბორდერი. შესაბამისად 2500 ჯოული ენერგია წაართვა კედელმა, ამიტომ -2500 ჯოული შეასრულა მუშაობა ამ სკეიტბორდერზე. მოდი განსხვავებული მაგალითი განვიხილოთ, სადაც 500 კილოგრამიანი აგურების გროვა ავწიეთ 4 მეტრ სიმაღლეზე. ეხლა ცხადია შეგვიძლია დავთვალოთ რა მუშაობა შევასრულეთ FT კოსინუს თეტათი, მაგრამ განსხვავებული გზითაც შეგვიძლია ეს გავიგოთ. კერძოდ, ვიცით რომ ენერგია, რომელიც გადავეცით, არის შესრულებული მუშაობის ტოლი, ხო? და ენერგია გადავეცით რაღაც რაოდენობა, რომ პოტენციური ენერგია გაზრდოდა, იმიტომ რომ ეხლა მაღლა არის და პოტენციური ენერგია გაეზარდა. მაშინ შეგვიძლია დავთვალოთ პოტენციური ენერგია ახლა რა აქვს და ეს იქნება 19600 ჯოული და გამოდის რომ ჩვენ მისთვის გადაგვიცია სწორედ ამდენი ჯოული ენერგია, ანუ ამდენი ჯოული მუშაობა შეგვისრულებია და ცხადია ეს მუშაობა არის დადებითი მუშაობა, იმიტომ რომ მას გადავეცით ეს ენერგია, პოტენციური ენერგია და შესაბამისად თქვით რომ დადებითი მუშაობა არის ასოცირებული ენერგიის გადაცემასთან. ამიტომ მუშაობა, რომელიც შესრულებული არის სხეულზე, არის ტოლფასი იმ ენერგიისა, რომელიც გადაეცემა ამ სხეულს, ან რომელიც წაერთმევა ამ სხეულს.